საქართველოში გუბერნატორის ინსტიტუტი გაუქმდება და ყველა დასახლებას თავისი თვითმართველობა ეყოლება. Ამას რეგიონული განვითარების სამინისტროს ინიციატივა ითვალისწინებს. დავით ნარმანია მთავრობის ხდომაზე დღეს ახალი სტრატეგია წარადგინა, რომლის საფუძველზეც კანონში ცვლილებები უნდა შევიდეს და რეფორმები გატარდეს. Teona Tsxomelidze gaetsno dokuments. Teona, tu ცვლილებები დამტკიცდა, ვინ შეითავსებს გუბერნატორის ფუნქციებს? 2014 წლის არჩევნების შემდეგ გუბერნატორის ფუნქცია შეითავსებს აღმასრულებელი ხელისუფლება და ადმინისტრაციის ხელმძღვანელი. ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პოსტზე საბჭო წარადგენს სამ კანდიდატზე საბოლოო გადაწყვეტილებას, თუ ვინ დაიკავებს ამ პოსტს, მიიღებს უკვე არა პრეზიდენტი, არამედ საქართველოს მთავრობა. გარდა ამისა, 2013-14 წლების საქართველოს მთავრობის დეცენტრალიზაციისა და თვითმართველობის განვითარების სტრატეგიაში საუბარია იმაზე, რომ ქვეყანაში უნდა გაიზარდოს იმ ქალაქების რაოდენობა, სადაც იქნება თვითმართველობა. ეს სტრატეგია დღეს საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა საქართველოს მთავრობას წარუდგინა. სამხარეო დონეზე კანონით განისაზღვრება ტერიტორიულ ადმინისტრაციული ერთეულების ფორმირება. დაინერგება სამხარეო თვითმართველობის ძირითადი ელემენტები. მხარის აღმასრულებელი ორგანოს ხელმძღვანელი იქნება მხარის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, რომელსაც სამ კანდიდატთაგან შეარჩევს მხარის საბჭო. როცა ჩატარდება ქვეყანაში ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები და შესაბამისი კანონმდებლობა შევა ძალაში, ამის მერე გუბერნატორის ინსტიტუტი გაუქმდება და გაცილებით უფრო დემოკრატიული ინსტიტუტი იქნება შემოთავაზებული, რომელსაც კანონით ექნება საკუთარი უფლებამოსილებები და ამ უფლებამოსილებების შესასრულებლად საჭირო ბიუჯეტი. დავით ნარმანია სტრატეგია უკვე მოიწონა ქვეყნის მთავრობამ, ამის შემდეგ უკვე უნდა დაიწყოს მუშაობა იმაზე, რომ შეიქმნას სპეციალური შესაბამისი კანონპროექტები, რომ შევიდეს ყველა შესაბამის კანონში ცვლილებები. ამ პროცესში მიიღებს მონაწილეობას პარლამენტის იურიდიულ საკითხთა და რეგიონული განვითარების კომიტეტები, ასევე ჩართული იქნება საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლები. საქართველოს პარლამენტში უმრავლესობა სტრატეგიას უკვე იწონებს, ისინი ამბობენ, რომ ეს არის დემოკრატიისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი. რაც შეეხება უმცირესობის პოზიციას, მათ დეტალები არ იციან სტრატეგიის შესახებ, თუმცა ამბობენ, რომ ის, რომ გუბერნატორის ინსტიტუტი უქმდება და ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პოსტზე დაინიშნებიან არა არჩევით, არამედ საბჭოს წარდგენით პირები, მათთვის მიუღებელი არის. უმცირესობა გეგმავს, რომ პარლამენტში ამ თემასთან დაკავშირებით შესაბამისი ინიციატივებითაც შევიდნენ. რაღაც არჩევით საბჭოზე საუბარი, საიდანაც სამი კანდიდატი ერთ-ერთი უნდა დანიშნოს ცენტრალურ ხელისუფლებას, ნამდვილად დანიშნავს ამ ინსტიტუციის არჩევითობას. ზოგადად ჩვენ მივესალმებით არჩევითობას ყველა დონეზე. ეს ინიციატივა იყო კიდეც გაჟღერებული საქართველოს პრეზიდენტის მიერ პარლამენტის პირველ სხდომაზე და მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ნაციონალური მოძრაობა ფიქრობს ინიცირება გაუკეთოს კანონპროექტს, სადაც გეტყვით მხოლოდ ორ მნიშვნელოვან დეტალს, იქნება არჩევითობა ყველა დონეზე და რაც თავარია იქნება ფისკალური დეცენტრალიზაცია. დეცენტრალიზაცია არის აუცილებელი და გარდაუვალი პროცესი. დეცენტრალიზაციის პროცესი დაიწყო სწორედ ჩვენი მმართველობის დროს და ვფიქრობ, რომ ის საშინელება, რაც ადგილობრივი თვითმართველობების მიმართ ხდება და დღემდე გრძელდება, ეს არის პირდაპირ შევარდნები ოთახებში და ზეწოლა თვითონ გამგებლებზე და ასე შემდეგ, ქმნის მართლაც ყველაზე დიდ პრობლემას დღეს საქართველოში. ამიტომ ხვალდაზე გიგივე რომ არ განმეორდეს, უნდა იყოს თითოეული მუნიციპალიტეტი დამოუკიდებელი. მე მხოლოდ შემიძლია მივესალმო ამას, იმიტომ რომ პრინციპში პრეზიდენტის უფლებამოსილებების შეზღუდვა თავის მხრივ ალბათ ამ მიმართულებითაც უნდა განვითარდეს, რომ მას არ ქონდეს ერთპიროვნულად თვითონ გუბერნატორების დანიშნვის შესაძლებლობა, იმიტომ რომ ეს პირდაპირ ერთპიროვნული რეგიონული მმართველობისკენ იყო მიმართული. რაც შეიძლება ახლოს უნდა იყოს ხელისუფლების ადგილობრივი ორგანოები მოქალაქეებთან. დეცენტრალიზაციის პრინციპი ნიშნავს იმას, რომ რაც შეიძლება ბევრი უფლებები სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოებთან გადაეცეს ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოებს, ხოლო საკმარისობის პრინციპი ნიშნავს იმას, რომ მას ქონდეს საკმარისი შემოსავლები იმისათვის, რომ დელეგირებული თავისუფლებების განხორციელების დაფინანსება შეძლოს. აი ამ სამ მთავარ პრინციპს უნდა დაეფუძნოს. რაც შეეხება თანამდებობებს, ეს არის მეორე ხარისხი, ეს ინსტრუმენტია თვითმართველობის განხორციელების. 2013-14 წლების მთავრობის დეცენტრალიზაციისა და თვითმართველობის განვითარების სტრატეგია სულ ცოტახნის წინ გახდა ცნობილი. უკვე იწყება მუშაობა იმაზე, რომ ყველა შესაბამის კანონში შევიდეს შესატანი ცვლილებები მომზადდეს. ამის შემდეგ უკვე ამ ცვლილებებს პარლამენტი განიხილავს. ეს თეონა ცხომელიძე იყო.